ინიციატივას პირველი მოსმენით მხარი დაუჭირა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე. ბრიტანეთსა და რუსეთს შორის დიპლომატიური სკანდალი მწვავდება. ლონდონის მიერ მკაცრი ზომების მიღების შემდეგ მოსკოვის საპასუხო ნაბიჯებით იმუქრება. ბრიტანეთში ამბობენ, რომ ქიმიური აგენტის გამოყენება რუსეთის სახელმწიფოს ხელწერაა. მოსკოვში ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებენ. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, მტკიცებულებების არარსებობის შემთხვევაში ბრიტანეთი ქიმიური იარაღის აკრძალვის კონვენციით გათვალისწინებულ პროცედურებს აამოქმედებდა. ბრიტანეთიდან რუსიელჩების გაძევებას მოსკოვში ანალოგიურად უპასუხებენ. პოზიცია შეთანხმებულია, თუმცა ახლა საბოლოო გადაწყვეტილება ვლადიმერ პუტინმა უნდა მიიღოს. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ ლონდონის მოტივები არაკეთილსინდისიერია და ბრიტანელი დიპლომატები რუსეთს მალე დატოვებენ. ჩვენ როგორც ზრდილობიანი ხალხი პასუხს ჯერ ბრიტანელ კოლეგებს ვაცნობებთ. მათგან განსხვავებით, როდესაც ეჭვები გვიჩნდება, ასეთ შეკითხვებს საჯაროდ არ ვსვამთ. ეს არის ზრდილობიანი ქცევა. ბრიტანეთში კი რუსეთის საპასუხო ზომებს ელოდებიან და საბოლოო შეფასებად შემდეგ გაკეთდება. რუსეთის მიმართ მკაცრი პოზიცია გამოხატა ბრიტანეთის თავდაცვის მდივანმა. რუსეთი განზე უნდა გადგეს და მოკეტოს. ვნახოთ, როგორ უპასუხებს რუსეთი იმაზე, რაც გავაკეთეთ. ის, რაც რუსეთმა სოლსბერიში ჩაიდინა, სასტიკი და აღმაშფოთებელი ფაქტია. ჩვენ მასზე რეაგირება მოვახდინეთ. შეფასების წინასწარ გაკეთება არასწორი იქნება. რუსეთში ამბობენ, რომ მოსკოვი მზადაა ლონდონთან ერთად ქიმიური იარაღის გამოყენების გამოძიებაზე იმუშაოს, თუმცა ბრიტანეთი უარს აცხადებს. ლონდონის მხარდაჭერას უცხადებენ ევროპის სახელმწიფოები. ცნობილი ხდება, რომ ბრიტანეთის შემდეგ რუსეთის წინააღმდეგ მკაცრი ზომების დაწესებას საფრანგეთიც გეგმავს. ემანუელ მაკრონი განცხადებას რამდენიმე დღეში გააკეთებს. ამ სერიოზულ ინციდენტთან დაკავშირებით საფრანგეთი ბრიტანეთს სოლიდარობას უცხადებს. თავდასხმა ჩვენი მოკავშირის ტერიტორიაზე მოხდა. სამხედრო კლასის ნეიროტოქსიკური ნივთიერება გამოიყენეს, რომელიც 1970-იან წლებში საბჭოთა კავშირში საიდუმლოდ შეიქმნა. ჩვენ გამოძიებას ვენდობით და პასუხის კოორდინაციის მიზნით უმაღლეს დონეზე ვართ კონტაქტზე. ბრიტანეთი ამბობს, რომ რუსეთის დაზვერვის ყოფილი ოფიცრის წინააღმდეგ რუსული შხამი გამოიყენეს. მსგავსი კლასის აგენტებზე მომუშავე ყოფილი საბჭოთა სპეციალისტები გამორიცხავენ, რომ ეს ნივთიერება რუსეთის გარდა სხვა სახელმწიფომ გამოიყენა. კრემლი ყოველთვის უარყოფს, მაგრამ ეს არაფერს ნიშნავს. პუტინის ერთ სიტყვასაც კი არავინ ენდობა. ნოვიჩოკი გამოიგონეს, შეისწავლეს და აწარმოეს მხოლოდ რუსეთში. სოფლიოში მის შესახებ არავინ იცოდა და ეს ქიმიური აგენტი არავის ჰქონდა. ბრიტანეთმა რუსეთის მიმართ მკაცრი ზომები 4 მარტს რუსეთის დაზვერვის ყოფილი ოფიცრის მოწამვლის შემდეგ მიიღო. სერგეი სკრიპალი ქალიშვილთან ერთად უგონო მდგომარეობაში ბრიტანეთის ქალაქ სოლსბერიში იპოვეს. ბრიტანეთის მთავრობის გადაწყვეტილებას და დიპლომატების განცხადებებს საქართველოს მნიშვნელოვან მხარდაჭერად აფასებენ თბილისში. ექსპერტები და პოლიტიკოსები რუსეთის წინააღმდეგ გაერთიანებული სამეფოს პოზიციაზე თანხმდებიან და მიიჩნევენ, რომ საქართველოს არსებული მდგომარეობით მაქსიმალურად უნდა ისარგებლოს, რათა საქართველოს რეგიონების ოკუპაციის საკითხი საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგში კიდევ უფრო გააქტიურდეს. Mr. Speaker, as I set out on Monday, we will also table a governance to the violation of human rights. In doing so, we will play our part. დაეროში გაკეთებული განცხადებები ნიშნავს, რომ დასავლეთს მის წამყვან სახელმწიფოებს მობეზრდათ რუსეთის საერთაშორისო ხულიგნობა. ეს რეაქცია დასავლეთის მხრიდან არის ადეკვატური და რეალურად ეყრდნობა საფრთხეების გაანალიზებას, რომელიც მომდინარეობს რუსეთისგან. კარგი იქნებოდა, რომ ჩვენი ხელისუფლებას დაახლოებით იგივე გზას დადგომოდა. კარგი არის, როცა იხსენებენ ამ კონტექსტში საქართველოს სიტუაციას, კარგი იქნებოდა, რომ მხოლოდ მაშინ არ გაიხსენონ, როცა თვითონ უჭირთ. ჩვენგანაც საჭირო არის, რომ სოლიდარობა გამოვაცხადოთ იმ დროს, როცა ხდება ასეთი ტრაგიკული მოვლენები. დიდი ბრიტანეთი მხარს უჭერს მტკიცედ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ბრიტანეთი ყოველთვის იყო საქართველოს ძალიან, ასე ვთქვათ, მტკიცე მხარდაჭერი ამ მიმართულებით და არა მხოლოდ განცხადებების დონეზე. ბრიტანეთი არ არის მარტო, ასე ეხმაურება ნატოს გენერალური მდივანი რუსეთის წინააღმდეგ ლონდონში მიღებულ გადაწყვეტილებას. რუსეთის დაზვერვის ყოფილი ოფიცრის მოწამვლაზე გენერალურმა მდივანმა განცხადება ნატოს წლიური ანგარიშის წარდგენამდე გააკეთა. ალიანსის პირველი პირი აცხადებს, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის დაარსებიდან დღემდე მსგავს აგრესიულ მოქმედებას ადგილი არ ჰქონია. იეს სტოლტენბერგმა საკუთარ გამოსვლაში ყურადღება საქართველოსაც გაამახვილა. დეტალებით ქეთევან ქარდავაგვი ერთდება პირდაპირ ეთერში ქეთის საღამომშვიდობისა და გისმენთ. საღამომშვიდობისა დღეს გავრცელდა
ნატოს გენერალური მდივნის ყოველწლიური ანგარიში და ამ ანგარიშს წინ უძღოდა პრესკონფერენცია, სადაც ჩვენ მოვისმინეთ გენერალური მდივნის განცხადებები დაგეგმილ სამიტთან დაკავშირებით. წლიურ ანგარიში კი საქართველო მოხსენიებულია იმ ნაწილში, სადაც საუბარია ღია კარის პოლიტიკაზე და ამ პოლიტიკის მიმართ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ერთგულებაზე. ნათქვამია, რომ 2017 წლის 5 ივნისს მონტენეგრო გახდა ნატოს 29 წევრი. წევრობამ გააძლიერა დასავლეთ ბალკანეთის რეგიონის უსაფრთხოება იმ რეგიონის, რომელიც მნიშვნელოვანია ალიანსისთვის. მონტენეგროს მიღება დემონსტრირებაა იმის, რომ ნატოს კარი ღიაა იმ ქვეყნებისთვის, რომლებსაც სურთ შეუერთდნენ ნატოს და ასევე წვლილი შეიტანონ უსაფრთხოებაში. ანგარიში ჩვენ ასევე ვკითხულობთ, რომ ნატო გააგრძელებს ასპირანტების მხარდაჭერას, რათა დაეხმაროს მათ წევრობისთვის მომზადებაში. ნატოს გენერალური მდივანი დღეს პრესკონფერენციაზე საქართველოს ესაუბრობდა მაშინაც, როდესაც აფასებდა რუსეთის აგრესიულ ქმედებებს, მისი ტონი საკმაოდ მკაცრი იყო და ამას თქვენც მოისმენთ. მე ველოდები, რომ ივლისის 3-ზე აღინიშნება საქართველოს მიერ რეფორმების კუთხით მიღწეული პროგრესი. განსაკუთრებით კი კონტრიბუცია, რომელიც საქართველოს აქვს ავღანეთის ოპერაციებში. ჩვენ საქართველოს პოლიტიკურ და პრაქტიკულ მხარდაჭერას გავაგრძელებთ. მივესალმებით შთამბეჭდავ რეფორმებს, აგრეთვე იმას, რომ საქართველოს შესწევს უნარი ჩაერთოს დიალოგში რუსეთთან სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის პრობლემის გადასაწყვეტად. ნატოს გენერალური მდივნის განცხადებებზე და იმ კომენტარზე, რომელიც მან გააკეთა პირველ არხთან ექსკლუზიურ ინტერვიუში, ჩვენ შეფასებები ვთხოვეთ დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს, თავდაცვის სამინისტროს, ვესაუბრეთ დეპუტატებს და დავინტერესდით თუ როგორ ემზადება საქართველო დაგეგმილი სამიტისთვის და ასევე შევაფასებინეთ ის განცხადება, რომელიც ჩვენმა მაყურებელმა მოისმინა გუშინ, რომ საქართველო მიიპატიჟეს ნატოს სამიტზე ივლისში ბრიუსელში. ჩვენ ველით, რომ ის მნიშვნელოვანი პროგრესი, რომელიც საქართველოს აქვს, როგორც ეკონომიკური, პოლიტიკური, ისე თავდაცვის სფეროში განხორციელებული რეფორმის კუთხით, იქნება ადეკვატურად შეფასებული ნატოს ბრიუსელის სამიტზე მიღებულ გადაწყვეტილებებში. ჩვენ ველით, რომ საქართველოს მონაწილეობა იქნება უზრუნველყოფილი სხვადასხვა ფორმატებში ნატოს სამიტზე და ასევე მიღებული იქნება პოზიტიური, ადეკვატური შეფასებები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო განიცდის სერიოზულ პროგრესს. ცალსახად მისასალმებელია ნატოს გენერალური მდივნის აღიარებითი შეფასება საქართველოში განხორციელებული რეფორმების პროგრესის შესახებ და შეფასებით ნაწილში, როდესაც ხაზი გაუსვა იმას, რომ რეფორმები ზოგადად ქვეყნის მიერ წარმოებული და მათ შორის თავდაცვის კუთხით. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ნატო ზოგადად არის სამხედრო პოლიტიკური ბლოკი. შესაბამისად, გენერალური ხაზი პროგრესის და რეფორმირების პროგრესის გადის საქართველოს თავდაცვის სამინისტროზე და შეიარაღებულ ძალებზე. ამდენად, საქართველოს შეიარაღებულ ძალებში მიმდინარე პროცესების ექო იყო მათ შორის ეკო იყო სტოლტენბერგის განცხადება. მისასალმებელია და ჩვენი ქვეყნის თითოეული მოქალაქის არის გასახარი ამბავი ის, რომ ნატოს გენერალური მდივანი კიდევ ერთხელ აფიქსირებს მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნის მიმართ, აფიქსირებს რეფორმების მიმართ მხარდაჭერას და შესაბამისად პერსპექტივას განიხილავს გაცილებით რეალურად. ასევე ჩვენთვის დღეს გახდა ცნობილი, რომ 2018 წელს საქართველოში ჩატარდება ორი საერთაშორისო წვრთნა, Agile Spirit და Nobel პარტნერი. 2019 წელს საქართველოში ჩატარდება ნატო-საქართველოს ერთობლივი წვრთნა, რომელიც ბოლოს 2 წლის წინ ჩატარდა და წელს ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელსაც უმასპინძლებს საქართველო, ეს არის ნატო-საქართველოს არსებითი პაკეტის სინქრონიზაციის კონფერენცია. თავდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს იქნება უნიკალური შანსი იმის, რომ მოხდეს საქართველოს პროგრესის აღიარება და ამ კონფერენციას დაესწრება ნატოს 29 წევრი ქვეყნის წარმომადგენელი და ყველა პარტნიორი. მადლობა ქეთი, ეს ქეთევან ქარდავა იყო. ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის ფარგლებში კონგრესსა და სენატში შეხვედრებს განაგრძობს საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილის ვიზიტის მთავარი ამოცანა საქართველოს უსაფრთხოების მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლების წარმომადგენლების მხარდაჭერის გამყარება, ინტენსიური დიალოგის გაძლიერება და საქართველოს მხარდაჭერთა კონსოლიდაცია. შეხვედრაზე საქართველოს პრეზიდენტი საქართველოს შეერთებული შტატების ორმხრივი ურთიერთობების მზარდი დინამიკის მნიშვნელობას, საქართველოსა და რეგიონის წინაშე არსებული უსაფრთხოების გამოწვევებსა და მათთან გამკლავების მექანიზმებს განიხილავს.
საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები პრემიერ-მინისტრს პარლამენტში იბარებენ ერთობლივ განცხადებას ხელს 12 პოლიტიკური პარტია აწერს. განცხადებაში ნათქვამია, რომ გიორგი კვირიკაშვილის პოზიცია რუსეთთან დაკავშირებით საქართველოს თვის სახიფათო ტენდენციებს შეიცავს და აზიანებს ეროვნულ ინტერესებს. ოპოზიციის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ პრემიერი მარტისთვის განმავლობაში პარლამენტში უნდა მივიდეს და დეოკუპაციის პოლიტიკაზე და რუსეთთან ურთიერთობაზე პოლიტიკურ დებატებში მიიღოს მონაწილეობა. განცხადებაში ასევე ნათქვამია, რომ პროდასავლური ოპოზიციური პარტიების მონაწილეობით უნდა შეიქმნას სპეციალური ფორმატი, რომლის ფარგლებში ჯენევის მოლაპარაკებების ყოველი რაუნდის წინ და შემდეგ მოხდება სახელმწიფო წარმომადგენლების მოსმენა გაფართოებულ ან დახურულ ფორმატში. განცხადებამ დაადასტურა კიდევ ერთხელ, რომ ამ ხელისუფლებას არ აქვს არც პოლიტიკური ნება და არც უნარი იმის, რომ ჩვენი ქვეყანა დააბრუნოს ევროპულ ოჯახში და გახადოს ევროატლანტიკური სტრუქტურების წევრი. პრემიერის ბოლო განცხადება იყო სახიფათო ქვეყნისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მთელი პროდასავლური ოპოზიცია, საპარლამენტო, არასაპარლამენტო ერთიანდება იმ პოზიციაზე, რომ ამ განცხადებაზე ჰქონდეს ძალიან მწვავე რეაქცია. განცხადება გამოიყენეს როგორც არაპოლიტიკოსებმა, არამედ პოლიტიკანებმა საკუთარი რაღაც კონიუნქტურის გათვალისწინებით და უნდა გითხრათ, რომ მათ პირველ რიგში ზიანი მიაყენეს საკუთარ თავს უცხოეთში სხვადასხვა ქვეყნების პოლიტიკოსებმა სრული მხარდაჭერა გამოხატეს ამ განცხადებაში გაჟღერებულ თემებთან დაკავშირებით და მას სტრატეგიულად გაწონასწორებული და მიზანმიმართული უწოდეს. თამარ ბაგრატიასთან ერთად თანამდებობა მისმა მოადგილემაც დატოვა. განცხადება ამის შესახებ გარემოს ეროვნული სააგენტოს ყოფილი ხელმძღვანელი აკეთებს. ბაგრატიას განმარტებით ამის მიზეზი მინისტრის მოადგილის მიერ მაღალ თანამდებობაზე არაკვალიფიციური კადრის დანიშვნის მოთხოვნა იყო, რაზეც თანამდებობაზე დარჩენის შემთხვევაში ხელი ბაგრატიას მოადგილეს უნდა მოეწერა. სააგენტოს უკვე ყოფილი ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ის სამსახურისთვის კონკურსის წესი შეერჩა და ასე უნდა მოხდეს მომავალშიც. ბაგრატია ასევე ასახელებს კონკრეტულ პირს, ვის დანიშვნასაც მას მინისტრის მოადგილე ძველი შტატის აღდგენისა და ბიუჯეტში ხელფასისთვის შესაბამისი თანხების მოძიებით სთხოვდა. შეგახსენებთ, გარემოს ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა საკუთარი სურვილით თანამდებობის დატოვების შესახებ სოციალურ ქსელში გუშინ დაწერა. მას შემდეგ, რაც გარემოს ეროვნულ სააგენტოს ერთი დეპარტამენტი წიაღის ლიცენზირების დეპარტამენტი გამოიყო და შეიქმნა ახალი წიაღის ეროვნული სააგენტო ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ფარგლებში, ეს ვაკანტური მოადგილის თანამდებობა გადავეცით როგორც შტატი ამ სააგენტოს, იმიტომ რომ მოხდა გაყოფა და ფინანსურადაც კი ნული იყო ამ ვაკანტური თანამდებობის, ასე ვთქვათ, თანხის ოდენობა, ჯამური ოდენობა, ხელფასის თანხები უნდა გამომენახა შემდგომში ბიუჯეტში, რომ აუცილებლად ეს პირი დანიშნულიყო. ეს გახლავთ ბატონი თემურ მთევლიშვილი. წარმოადგენდა გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროში აუდიტის დეპარტამენტის უფროსი. საკითხი თუ გახდება პრობლემური, ნამდვილად მოვიკითხავთ ამ საკითხს, თუმცა ამ ეტაპზე გვაქვს მხოლოდ ერთი მხარის განცხადება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ დაველოდოთ სამინისტროს მიერ გაკეთებულ განცხადებასაც, მათ მიერ ახსნილ პოზიციას, თუ რეალურად რაშია მდგომარეობა და ამის შემდეგ მივიღებთ დასკვნებს. დედაქალაქში ტაქსის მძღოლებისა და სადისტრიბუციო კომპანიებისთვის თბილისის მთავრობის მიერ შემუშავებულ ახალ რეგულაციებს საფინანსო კომიტეტმა პირველი მოსმენით მხარი დაუჭირა. ტაქსების რეგულირების ნაწილში სიახლეს ოპოზიცია ეწინააღმდეგება არგუმენტით, რომ დასაქმებულებს შეიძლება დამატებითი გადასახადები დაეკისროთ. ოპონენტების შენიშვნებს არ იზიარებენ უმრავლესობაში. საკომიტეტო განხილვაშენი კორესპონდენტი გვანცა გავაშელი დაესწრო, მას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. გვანცა, როგორია მხარეთა მთავარი არგუმენტები? ხელისუფლება ოპოზიციას დეზინფორმაციის გავრცელებაში ადანაშაულებს და კანონპროექტის პირველ ეტაპს განმარტავს. უმრავლესობის განცხადებით დაგეგმილია სექტემბრიდან მხოლოდ ტაქსების რეგისტრაცია. ჯერჯერობით გაურკვეველია თუ რა თანხის გადახდა მოუწევთ მძღოლებს, ამ საკითხზე მერია მუშაობს. მაია ბითაძე მერის მოადგილე აცხადებს, რომ რეგისტრაციის ღირებულება განსხვავებული იქნება და იგი დამოკიდებული იქნება ავტომობილის ტიპზე. უმრავლესობაში იმედი აქვთ, რომ ტაქსით სარგებლობა კანონპროექტის დამტკიცების შემდეგ გაცილებით უსაფრთხო გახდება, რადგან მძღოლები ვალდებულები იქნებიან, რომ საკუთარი აიდენტიფიცირებელი ინფორმაცია ავტომობილებში განათავსონ. იმ შემთხვევაში, თუ კი მძღოლები არ გაივლიან რეგისტრაციას, მათ 200 ლარიანი ჯარიმის გადახდა მოუწევთ. ხელისუფლების ინიციატივას სკეპტიკურად უყურებს ოპოზიცია, აქ მიიჩნევენ, რომ უმრავლესობა ვერ მიაღწევს საკუთარ მთავარ მიზანს და დედაქალაქს ვერ განტვირთავს საცობებისგან. რაც შეეხება მესამე სექტორს, აქ აცხადებენ, რომ ხელისუფლებას მას შემდეგ უნდა დაეწყო ტაქსების რეგულირება, რაც მოსახლეობას ალტერნატიული ტრანსპორტის სახით გამართულ მუნიციპალურ ავტობუსებს შესთავაზებდა.
იმისთვის რომ ადამიანმა ნებართვა მიიღოს, თუ მას ყავს ჰიბრიდი ავტომობილი, გადაიხდის მინიმალური ერთჯერადი საფასურის ნახევარ, თუ ელექტრომობილი ყავს აბსოლუტურად უფასო იქნება რეგისტრაცია, ანუ ნებართვის მიღება, ხოლო თუ ჩვეულებრივი ავტომობილით აპირებს გააგრძელოს მომსახურება, მაშინ იქნება ძალიან მინიმალური საფასური, ეს არის ეგრეთ წოდებული ფურცლის საფასური. მე არაერთხელ მithom შეიძლება იყოს 50-100 ლარი. გააჩნია საბოლოო ჯამში რა სურათს მივიღებთ, მაგრამ ეს იქნება მინიმალური ერთჯერადი გადასახადის. კანონპროექტის მიზნიდან გამომდინარე, რომ თურმე საცობების პრობლემა მოგვარდება იმით, რომ ტაქსები 50 ლარს ან 100 ლარს გადაიხდიან ლიცენზირებაში, რა თქმა უნდა, ამას ვერ დავათანხმებით. წარმოუდგენელია მიაჩნდეს საკანონმდებლო ორგანოს, რომ საცობებს მოაგვარებს დამატებითი გადასახადები. ეს არ ემსახურება არც რაიმე უსაფრთხოებას, არც რაიმე სტანდარტს. ეს სისტემა ნებართვების არ უზრუნველყოფს ტექნიკურად გამართულ ტაქსს, იმიტომ რომ ეს ისედაც ყველამ უნდა გავიაროთ პერიოდული ტექნიკური ინსპექტორების სახით. ამავე დროს საგზავნო მოძრაობის განმუხტვასთან და საცობებთან რა კავშირშია ვერ გეტყვით. იმ ფონზე, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ანუ იაფიანი ტრანსპორტი დღეს არის განუვითარებელი, სამწუხარო და არასაკმარისი, ტაქსის გაძვირება კიდე, რომელიც გარდაუვალი პროცესი იქნება ამ რეგულაციების შემდეგ მიუღებლად მიგვაჩნია. კანონპროექტი ტრანზიტული მოძრაობის აკრძალვასაც ითვალისწინებს, სულთმძღოლებს კი 500 ლარიანი ჯარიმის გადახდა მოუწევთ. კიდევ რა თემებს მოიცავს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შესატანი ცვლილებები, ჩვენს მთავარ გამოშვებაში ნახავთ. მადლობა გვანცა, ეს გვანცა გავაშელი იყო. საქართველოსა და ისრაელის ურთიერთობებს ვერავინ და ვერაფერი შეაფერხებს. ამის შესახებ ჟურნალისტების შეკითხვის საპასუხო თბილისის მერმა განაცხადა. კალაძის თქმით, გავრცელებული ცნობები თითქოს სიტი პარკთან ხელშეკრულების გაწყვეტა საქართველოს-ისრაელის ბიზნეს ურთიერთობებს ავნებს არის მანიპულირება. მერის ინფორმაციით, თბილისის მთავრობას არასდროს ჰქონია სიტი პარკის წარმომადგენლებთან შეხვედრის პრობლემა და საჭიროების შემთხვევაში უწყება საკუთარ პოზიციას სასამართლოში დაიცავს. ეს არის უბრალოდ არაკეთილსინდისიერი კომპანიის მხრიდან მანიპულირება, ვერავინ და ვერაფერი ვერ შეაფერხებს იმ ურთიერთობებს, რომელიც ჩვენ ქვეყნებს შორის არსებობს, ის ბიზნეს კლიმატი, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არსებობს, ჩვენ ყველას მივესალმებით, ვიც კეთილსინდისიერი ინვესტორია, კომპანიაა, არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება ქართული ბიზნესი, ეს იქნება უცხოური ბიზნესი, ჩვენი კარი ყველასთვის არის ღია. კომუნიკაციების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ მაქტიკომსა და ჯეოსელს გაფრთხილება მისცა საუბარია კომპანიების მიერ კონსოლიდირებულ ტენდერებში მონაწილე ორგანიზაციებისა და უწყებების დაბალი დემპინგური ფასებით მომსახურებაზე. კომისიის ინფორმაციით 2017 წელს მიღებულ ზარალს მაქტიკომი და ჯეოსელი სხვა წყაროებიდან აბალანსებდნენ, რაც კანონისა და კომუნიკაციების კომისიის გადაწყვეტილების დარღვევაა. კომპანიების წარმომადგენლებმა დარღვევა აღიარეს, თუმცა აღნიშნეს, რომ ტენდერის დაწყების დროისთვის აბონენტთა მოხმარებაზე განსხვავებული პროგნოზი ჰქონდათ. ფაქტობრივი მაჩვენებელი კი სხვა აღმოჩნდა. ორივე კომპანია ამ კონსოლიდირებული ტენდერის ფარგლებში არსებულ მომხმარებლებს ემსახურებდნენ დემპინგური ფასებით და შესაბამისად ბუნებრივია, რომ ეს მინუსი, რომელიც ამ ფარგლებში მიიღეს, სადღაც სხვა სეგმენტიდან, ბაზრის სხვა სეგმენტიდან ფინანსდებოდა. ეს შეიძლება იყოს საბითუმო სეგმენტი ან სხვა სამომხმარებლო სეგმენტები. მანამდე არსებული პრაქტიკა და ის დაშვებები, კომერციული დაშვებები, თუ რა შეიძლება ყოფილიყო აბონენტების ქცევა, სამწუხაროდ არ აღმოჩნდა სწორი, როდესაც ჩვენ ტენდერში მივიღეთ მონაწილეობა და ერთწლიანი ხელშეკრულება გავაფორმეთ, მსგავსი ნიშნები რომ შეიძლება სუბსიდირებას ქონოდა ადგილი არ ფიქსირდებოდა. გლდანში ახალგაზრდა გოგოს მკვლელობის საქმეზე გამოძიება გაუფრთხილებლობით ციცოცხლის მოსპობის მუხლით მიმდინარეობს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ადასტურებენ, რომ მკვლელობის იარაღი მათ თანამშრომელს ეკუთვნის. ტრაგიკული შემთხვევა 2 დღის წინ საცხოვრებელ ბინაში მოხდა. არსებული ინფორმაციით არასრულწლოვანს იარაღი მაშინ გაუვარდა, როდესაც მისი ძმა პისტოლეტის წართმევას ცდილობდა. ტყვია კი მათთან სტუმრად მყოფ ახალგაზრდა გოგოს მოხდა. დაღუპული სტუდენტი იყო და თბილისში სავარაუდოდ ამ ოჯახის ფარცხირაობდა. მომხდარზე უკვე გამოიკითხნენ არასრულწლოვანი ოჯახის წევრები. 13 წლის მოზარდი დაკავებული არ არის. ბექა ხახუბიას დაღუპვის საქმეზე კი ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვა გრძელდება. გორის სასამართლოში პროცესზე საპატრულო პოლიციის ის 2 თანამშრომელი გამოკითხეს, რომლებიც ხახუბიას მანქანის დევნას ახორციელებდნენ. პატრულო ინსპექტორებმა გიორგი სურამელმა და გიორგი ელიაშვილმა იმ საფრთხეების შესახებ ისაუბრეს, რომელსაც ხახუბიას კუთვნილი ავტომანქანა ქმნიდა. ასევე ყურადღება გაამახვილეს მაღალი სისწრაფით მოძრავი ავტომობილის შესაჩერებლად გატარებულ ღონისძიებებზე. საპატრულო პოლიციის ყოფილ თანამშრომლებს, რომლებსაც უფლებამოსილება შეუჩერდათ, ნუკრი ხაბელაშვილს, გიორგი
სადაღაშვილს და ზურაბ რუსიშვილს ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 116 და 333 მუხლებით წარედგინათ, რაც გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსვობას და სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს. ძლიერი შეჯახების შედეგად ქალაქ გორის საავტომობილო გვირაბთან ბექა ხახუბია 17 მაისს დაიღუპა. საკრებულოს ყოფილმა წევრმა ზურაბ ნეფარიძემ, რომელსაც ქრთამის აღებას ედავებიან პენიტენციურ დაწესებულებაში თვითმკვლელობასა და განცხადება ამის შესახებ ბრალდებულის ადვოკატი აკეთებს. ედიშერ ქარჩავას განცხადებით ფაქტზე გამოძიება დაიწყო და ნეფარიძესთან ახლა ფსიქოლოგები მუშაობენ. სასამართლოს ხდომაზე, რომელიც ნეფარიძის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ციხეში გაიმართა, ბრალდებულმა საგამოძიებო უწყება პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელების მუქარი ჩანტაში დაადანაშაულა. მედიასთან ბრალდებაზე ნეფარიძის შვილმაც ისაუბრა, მამის წინააღმდეგ ჩვენების მიცემის მიზეზად მან სწორედ ეს მუქარა დაასახელა. სასამართლოს ხდომაზე ბრალდებულმა დღეს საქმის პროკურორის აცილებაც ითხოვა, რაც მოსამართლემ არ დააკმაყოფილა. ყოფილი დეპუტატისა და მისი შვილის განცხადებაზე მთავარი პროკურატურის გენერალურმა ინსპექციამ შემოწმება დაიწყო. გაჟღერებულ ბრალდებას თავად საქმის პროკურორი სიცრუეს უწოდებს და მზადყოფნას გამოთქვავს გამოძიების შეკითხვებს უპასუხობს. სასამართლოება, რომელიც 4 ადამიანი სხვადასხვა ფაქტს ჩემ დაუნებურად ხელი მოვაწერა ისეთ რამეს, რამაც დამაპირისპირა მამაჩემზე. იქიდან გამომდინარე, რომ მე არ მსურდა ის ვიდეოები, რასაც მე მეუბნებოდნენ, ანუ ან გავრცელებულიყო ან რაღაცა და იქიდან გამომდინარე, რომ მე მინდოდა მამაჩემის რეპუტაციის შენარჩუნება. დამთხოვდი გამეკეთებინა ის, რაც მათ სურდათ. დაფიქსირდა ეს სუიციდის ფაქტი, საქმე აღიძრა, გადაიგზავნა პროკურატურაში, ჩაჯდა ის სპეციალურ პროგრამაში და ის ამბობს, რომ მას არ უნდა სიცოცხლე. მე ადრეც, როდესაც შევედი, მან თქვა, რომ ის თავის თავს დაუშავებდა რაღაცა. სისხლის სამართლის საქმეში არსებობს სასამართლოს მიერ გაცემული განჩინების საფუძველზე მოპოვებული ფარული აუდიო და ვიდეო ჩანაწერები, სადაც ცალსახად და პირდაპირ ჩანს, როგორ იღებს და როგორ ძალავს ქრთამს ბიუროს თანამშრომლებს ზურაბ ნეფარიძე უშუალოდ. ეს არის დაცვის ხარის და უშუალოდ ბრალდებულის და ადვოკატის მოფიქრებული გარკვეული სტრატეგია, რომელიც ემსახურება საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. საქართველოში მოქმედი 60-ზე მეტი არასამთავრობო ორგანიზაცია სახალხო დამცველს მიმართავს. ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი ორგანიზაციები ნინო ლომჯარიას თხოვენ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრობის კანდიდატად პარლამენტს იზაბელა ოსიპოვა წარუდგინოს. მათი თქმით, საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოში ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლის ყოფნა, როგორც უმცირესობებისთვის, ასევე მაუწყებლისთვისაა მნიშვნელოვანი. ომბუდსმენის განცხადებით, სამეურვეო საბჭოში საკუთარ კანდიდატს ის ხვალ დაასახელებს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქალბატონი იზაბელა ოსიპოვა არის ღირსეული კანდიდატურა. მას არ გამოცდილება ჟურნალისტია, სპეციალობით და ნამუშევარია ტელევიზიაში და ამავე დროს ძალიან კარგად იცის უმცირესობების პრობლემატიკა და იცნობს საერთოდ ყველა რეგიონს. არღვევს თუ არა სახელმწიფო ეტლით მოსარგებლე მოქალაქეების წინაშე აღებულ ვალდებულებას. გაეროს კონვენციით ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობას გამორიცხავენ ჯანდაცვის სამინისტროში, თუმცა საპირისპიროა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისა და მათი უფლებადამცველების პოზიცია. საქმე სპეციალური ეტლებით უზრუნველყოფის პროგრამას ეხება. მანანა გიგინეიშვილი არკვევდა, რა ვალდებულება აქვს სახელმწიფოს და კონკრეტულად როგორია მოქალაქეების პრეტენზიები. პარალიმპელი დიანა ჯიშიაშვილი სპორტულ აქტივობებში 3 წელია ჩაერთო. ევროპის და მსოფლიო პრიზიორია ფარიკაობაში. დიანა ამბობს, რომ ეტლი მისი სხეულის ნაწილია. იხსენებს, რომ სახელმწიფოსგან ეტლი ტრამვის შემდეგ მიიღო, მაგრამ მალე მისი გამოცვლა მოუხდა. ამჟამად უცხოური წარმოების ეტლით სარგებლობს, რომელიც ერთ-ერთმა კერძო ორგანიზაციამ საჩუქრად გადასცა. სახელმწიფო ეტლით როცა სარგებლობდი, გამიჩნდა ხერხემალზე პრობლემები. და ასევე ძალიან მიჭირდა ამ ეტლის ტარება. არა მარტო ჩემთვის, ამ ბევრი ეტლით მოსარგებლე ადამიანების მსმენია. დიანას თქმით, ხარისხიანი სავარძლის ღირებულება იმდენად ძვირია, რომ შშმ პირები იძულებულნი არიან არსებული დაკმაყოფილდნენ. თუმცა ამ შემთხვევაშიც მათ დამატებითი ბარიერები ექმნებათ. მაგალითად, ღირებულების 20%-ის გადახდა და ეგრეთ წოდებული ფორმა 50, რომელიც ეტლის საჭიროებას ადასტურებს. საქართველოში წარმოებული ეტლების გადაჭარბებულ წონასა და მოუქნელობაზე საუბრობს მესამე სექტორიც. უფლებადამცველი კობა ნადირაძე განმარტავს, რომ მოუხერხებელი ეტლი შშმ პირების ჯანმრთელობას აუარესებს. და ამის გამო მათ სხვადასხვა სარეაბილიტაციო პროგრამებში უწევთ ჩართვა, რაც სახელმწიფოსთვის დამატებითი ხარჯია. ეს თანხა, რომელსაც სახელმწიფო გამოყოფს, ხო? ეს უმჯობესია, რომ განკარგოს თავად შეზღუდული შეძლებული პირმა და არა სახელმწიფო.
თვითონ შეზღუდული შესაძლებლობა პირმა გადაწყვიტოს შეიძინოს ის ადგილობრივ საწარმოში ის ეტლი რომელიც ეტლით ჩვენ გვაქვს იმ მოდიფიკაციის თუ შეიძინოს სხვა ეტლი სახელმწიფოს თავისუფლად შეუძლია ამოქმედოს უამრავი მექანიზმი შეშმო პირებისთვის სავარძელ ეტლებს სახელმწიფოს ერთადერთი საწარმო აწვდის, სადაც განმარტავენ, რომ მექანიკური და ელექტროეტლები ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ გაცემული რეკომენდაციებით მზადდება. თუმცა გამოიყენება კარბონის მატერია, ალუმინის და სუბუქი მატერიები, ჩვენ ხმარობთ რკინას. იმიტომ რომ ის სხვა მატერიები ზრდის ძალიან თვითონ პროდუქტის ფასს. სახელმწიფოს ერთი მექანიკური ეტლისთვის 560 ლარი აქვს გამოყოფილი, ხოლო ელექტროსთვის 3580 ლარი. სოციალურად დაუცველებისთვის სავარძლები 100%-იანი დაფინანსებით გაიცემა. დანარჩენ ბენეფიციარებს კი ღირებულების 20%-ის გადახდა უწევთ. მოლოდინის რეჟიმი არის მექანიკური სავარძელი ეტლის შემთხვევაში 1-2 თვე მაქსიმუმ, ხოლო ელექტროსავარძელი ეტლის შემთხვევაში მაქსიმუმ 10-12 თვე. მხოლოდ საქართველოში დამზადებულ ელექტროეტლებს გავცემთ ჩვენ. სოციალური მომსახურების სააგენტოს ინფორმაციით 2014-2018 წლებში გაიცა 3176 სავარძელ ეტლი, მათ შორის მექანიკური 2599, ელექტრო კი 577. თუმცა 100,000-ზე მეტი შშმ სტატუსის მქონე მოქალაქიდან რამდენსაც საჭიროება სავარძელ ეტლი, ასეთი მონაცემი არ არსებობს. ქუჩაში მცხოვრები ძაღლების მოვლასა და ვაქცინაციაზე გამოცხადებული ტენდერი წელს უკვე მესამედ ჩაიშალა ქალაქ ზუგდიდში. ქუჩის 4 ბინადრების მოვლის სტრატეგია, როგორც ირკვევა ზუგდიდის მერიას ამ დრომდე არ აქვს შემუშავებული. როგორია პრობლემურ საკითხზე ადგილობრივებისა და სპეციალისტების შეფასებები და როგორ პასუხობს გამოწვევას ქალაქის მერია. დეტალებით ნახეთ ნატალია ბერულავას რეპორტაჟი. ზუგდიდში ერთ-ერთ საცხოვრებელ კორპუსთან 10-მდე მაწანწალა ძაღლს ნახავთ. მათ ხშირად შეხვდებით ტურისტულ ზონებშიც. ადგილობრივების განმარტებით ზუგდიდში თავშესაფრის არარსებობის გამო ქუჩებში ასეთი ძაღლების რაოდენობა დღითიდღე იზრდება. მოსახლეობა თავშესაფრის აშენებას ითხოვს. ესენი ნახევარი ავამტყობები არიან. პენემ დაგვინეს აქ გუშინ წინ ერთი მეორე არ უნდა იყოს ქუჩაში ამდენი ძაღლი უსაფრთხო არ არის ნამდვილად. ზუგდიდის რეფერალური ჰოსპიტალის კლინიკური მენეჯერის ინფორმაციით 2017 წელს ძაღლისგან დაკბენილთა რაოდენობამ წინა წელთან შედარებით 200-ით მოიმატა. ზუგდიდის მერია გამოსავალს მაწანწალა ძაღლების ოზურგეთის თავშესაფარში გადაყვანაში ხედავს. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი კი ამის წინააღმდეგია. ჩვენ რეკომენდაცია იყო და დღესაც არის, რომ უნდა აშენდეს იუსაფარ ცხოველთა თავშესაფარი, სადაც მოხდება ქუჩაში დაჭერილი ძაღლების გადაყვანა, მათი სტერილიზაცია, მკურნალობა. პრობლემა არა მარტო ზუგდიდის და ზუგდიდის მოსახლეობისთვის, პრობლემა არის მთელი საქართველოს მასშტაბით. 2017 წელს ზუგდიდის რეფერალურ ჰოსპიტალს ანტირაბიული ვაქცინაციის გამო მომართა 2300 პაციენტმა, აქედან მაწანწალა ძაღლების მიერ დაკბენილი იყო 185. ზუგდიდის მერიაში იმედს გამოთქვამენ, რომ გამოჩნდება კომპანია, რომელიც ყველა კრიტერიუმს დააკმაყოფილებს. კრიტერიუმები კი ასეთია: ძაღლების ჰუმანური გადაყვანა თავშესაფარში, ვაქცინაცია, ბაქტერიებზე აცრა და სტერილიზება. ეს პირობები ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ 30,000 ლარის ფარგლებში უნდა დააკმაყოფილოს. შესაბამისი სამსახური მუშაობს იმაზე, რომ მიიღოს გადაწყვეტილება, რა ფორმით მოხდეს აღნიშნული მომსახურების შესყიდვა, ეს იქნება ტენდერის თავიდან გამოცხადება თუ გამარტივებული წესით შესყიდვა. როდის აშენდება ზუგდიდში ძაღლებისთვის რეგიონალური თავშესაფარი უცნობია. მიმდინარე წელს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიის მიერ მაწანწალა ძაღლების მოვლასა და ვაქცინაციაზე გამოცხადებული ტენდერი მესამედ ჩაიშალა. სკოლის მართვა ასე ქვია ახალ ჟურნალს, რომელიც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრისა და სკოლის ადმინისტრატორთა ასოციაციის თანამშრომლობით გამოიცა. ჟურნალი ყველა საჯარო სკოლას უსასყიდლოდ გადაეცემა. გამოცემაში თავმოყრილია ზოგად საგანმანათლებლო სკოლების მართვის აქტუალური თემატიკა, მართვის საუკეთესო პრაქტიკა და ინტერვიუები განათლების სპეციალისტებთან. ჟურნალის რედაქტორის გია მურღულიას განმარტებით გამოცემა სასწავლო დაწესებულებების ხელმძღვანელებს მათი მისიის შესრულებაში დაეხმარებათ. ჟურნალი წელიწადში 4-ჯერ გამოიცემა. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ასეთი სივრცე არსებობდეს სკოლის ხელმძღვანელთათვის, სადაც ისინი მიიღებენ კიდეც ინფორმაციას თანამედროვე მართვის ხელოვნების შესახებ
და ასევე ეკნებათ კიდეც თავადვე შესაძლებლობა რომ საკუთარი გამოცდილება გაუზიარონ კოლეგებს. მასში გამოქვეყნდება ის პრაქტიკული მასალა, რომელიც საჭიროა სკოლის მართვის საქმეში. მიიღებს ყველა სკოლის ბიბლიოთეკა, ყველა სკოლის დირექტორი, იმას ჩვენ უფასოდ დაურიგებთ ყველა სკოლას. ეზიდები კლოჩესარეს სალეს დღესასწაულს აღნიშნავენ. დღესასწაული ახალი წლის დაწყებას და გაზაფხულის მოსვლას უკავშირდება. თბილისში ეზიდების ტაძარში დღისადმი მიძღვნილი მსახურება ჩატარდა. საქართველოში მცხოვრებ ეზიდებს დღესასწაული ტაძრის წინა მძღვარმა მიულოცა. კლოჩესარეს სალე ითარგმნება როგორც ახალი წლის პასკა და მთავარი რიტუალით სწორედ სპეციალურად ამ დღისთვის გამომცხვარ პასკას უკავშირდება. დიასახლისი აცხობს დიდ პასკას, კოლოჩს, რომელშიც ათავსებს მძივს ან მონეტას, ვისაც შეხვდება მძივი, ნათქვამია ასე რომ დავლად სერევია, ანუ მასზე იქნება დამოკიდებული ოჯახის ბედი-ღბალი და დალოცვილი იქნება ის ადამიანი უფლისგან. მოამბით 18 საათზე დღეს ამით დასრულებულია ყველა სიახლე 7-ზე გაიცანით ერთი ტივიჯიზე. გმადლობთ რომ გვიყურებთ.